მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს გახლავთ გადაცემა პორტრეტები, რომელშიც ჩვენ განვიხილავთ ლიტერატურულ პორტრეტებს, ეკონომიკური ხასიათის პორტრეტებს ლიტერატურული პერსონაჟებისა. Და ამ თვალსაზრისით ჩვენ აღებული გვაქვს მსოფლიო ლიტერატურის შედევრები და ქართული ლიტერატურის შედევრები და ახლა ამ წუთას ჩვენ ვაპირებთ ვისაუბროთ ქართული ლიტერატურის ძალიან მნიშვნელოვან ძეგლზე. Este ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული რომანზე, ლიტერატურული საოცრებაზე, რომელიც 70-იან წლებში გვესტუმრა და გამოიწვია დიდი ამბები. Მე ძალიან კარგად მახსოვს ეს ვითარება, როდესაც გამოქვეყნდა გურამ დოჩანაშვილის ბრწყინვალე რომანი სამოსელი პირველი. ვისაც 70-იანი წლები ახსოვს, იმათ მინდა მე შევახსენო ხოლმე ახალგაზრდებს, მინდა უთხრა, რომ იყო ასეთი 70-იანი წლები, რომელიც დაიწყო კორუფციასთან ბრძოლით კომუნისტურ სისტემაში. კომუნისტური სისტემა იყო კორუფციაზე აგებული თავიდან ბოლომდე და მასთან ბრძოლა იყო ყალბი და ტყუილი. მაგრამ როდესაც კორუფციამ საქართველოში მიაღწია ზღვარს და ამ ზღვარს გადასცდა, მაშინ ხალხმა წარმოიდგინა, რომ ამასთან ბრძოლა საჭიროა და მან დაინახა კიდევაც გმირი, რომელიც ამ ბრძოლას ჩაატარებდა. გმირს ერქვა შევარდნაძე და მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ არც ისე გულუბრყვილო ხალხი, მაგალითად ჩემი ლექტორები, როდესაც მე უნივერსიტეტში სწავლობდი, როგორ შემოვიდნენ ლექციას და როგორ დაარტყა ჩემმა ლექტორმა ხელი და თქვა, დამთავრდა მაგათი პარპაში, ეს კაცი მიხედავს. ანუ რაღაცა იმედი იყო, რომ შევარდნაძე მიხედავდა კორუფციას და მან კორუფციის ყველაზე მძიმე ფორმები ძალიან სწრაფად აღმოფხვრა და დაიწყო მასთან ბრძოლა და მართლა შეიქმნა რაღაცა ტიპის ეიფორია, რომ რაღაცა ცვლილებები მოხდება. Სწორედ ამ პერიოდში ქართულ ლიტერატურაში ერთმანეთის მიყოლებით გამოდის უზარმაზარი მნიშვნელობის ნაწარმოებები. გზაზე ერთი კაცი მიდიოდა ოთარ ჭილაძის, დათა თუთაშხია ჯაბუამირეჯიბის, კარჩხაძის ნაწარმოებები და რაც თავარია გურამ დოჩანაშვილის რომანი სამოსელი პირველი, რომელიც მაშინაც ისე როგორც ახლაც გახდა ახალგაზრდობის უსაყვარლესი წიგნი. Და აი ამ რომანში მოგეხსენებათ, ეს გახლავთ ბილდუნგს რომანი, გოეთეს ვილჰელმ მაისტერიდან დაწყებული ევროპულ ლიტერატურაში ბილდუნგს, ანუ ჩამოყალიბების რომანი, ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ჟანრია საერთოდ. და ჩვენს ამ რომანში აღებული არის ორი ეპიზოდი, ორი მოვლენა საკაცობრიო ცოდნიდან. უპირველეს ყოვლისა, ეს რა თქმა უნდა არის სახლიდან წასვლისა და შინ დაბრუნების რომანი, ანუ ეს ოდისეა. გმირი გადის სახლიდან და შინ ბრუნდება, ეს აშკარად არის ოდისეა. სულ ოთხი სიუჟეტი არსებობს, რომ ბორხესმა გვითხრა. ერთი არის ალყაშემორტყმული ქალაქი, ეს ილიადა. მეორე არის სახლიდან გასვლა და დაბრუნება, ეს ოდისეა. მესამე არის განძის ძიება და ასეთი არის ძალიან ბევრი ნაწარმოები, მათ შორის უკვე ანტიკურობაში, გვიან ანტიკურობაში ისეთი, როგორიც არის მაგალითად არგონავტიკა, იმიტომ რომ განძი არის ასე, როგორიც არის მეფე არტურის ამბები და ასე შემდეგ, გრაალის ამბები და ასე შემდეგ. ესა განძიძიება და მეოთხე არის ღმერთის თვითკვლელობა. ასე გვასწავლა ბორხესმა, სულ ოთხი სიუჟეტი არისო და აბატონო ეს სიუჟეტები. მაგრამ რა შეეხება იმას ქართულ ლიტერატურას, ქართულ ლიტერატურაში ოდისეას გარდა რა თქმა უნდა აქ არის ბიბლიური თემაც, უძღებიშვილის, ანუ ძეშეცდომილის ამბავი, რომელიც წავიდა მამისგან, მაგრამ ცხოვრებამ ისევ შინ მოაბრუნა და მამა და შვილი შეხვდა ერთმანეთს. მამა მნიშვნელოვანი ფიგურა ამ ნაწარმოებშიც და არის სოფელი, რომელშიც არის რაღაცა ძალიან მითოლოგიზებული მამა და არის მისი ორი შვილი, რომელთაგან ერთს ქვია დომენიკო,
ხოლო მეორეს ქვია გვეგვე. ახლა ადამიანს რო გვეგვე ერქმევა, ეს ის ადამიანი იქნება, რომელსაც ცოლს რო შეერთავენ და ცოლი რო შეეხვეწება, მაკოცე მაინც არაკოცებს ისე დაეუფლება. იმიტომ გვეგვე ქვია და მისი საქმე არის თოხნა და მუშაობა. ხოლო დომენიკო არ მუშაობს. რა არის სახელი დომენიკო? Dominus, latinulat, nișnau supals, batons. Domenico are sauplo. Domenico hmertis sahelis matarebeliari, da igi ar mușaos fizikulat, holomisis magvegve im sahulev smartu mușaobas. Magram aris ragaca, domelis mat ekutni tanastora. Anna Tarmoev scuia samoseli pirveli, picevs, gog te da arakaut, da e samoseli pirveli, tahlat, საერთოდ პირველი ჩასაცმელი ქალის კაბარი მოჭედილი ძვირფასი თვლებით და ამ თვლებს აძლევს мама და დაყიდის სამოსელ პირველს და ნახევარს მისცემს დომენიკოს როცა იგი სახლიდან წასვლას გადაწყვეტს. რატო გადაწყვიტა დომენიკონ სახლიდან წასვლა? იმიტომ რომ ღვთის განგებით და მამის ნებართვით მის გვერდით გაჩნდა უცხო სამყაროთა მცოდნე კაცი, რომელსაც ქვია ტოლვილი. რომელიც არის მასაი, რომელსაც მოუკლავს ლომი, რომელიც არის ტოლვილი, რომელსაც ჰყავს მტრები, რომელმაც იცის რა არის სამყარო, იცის რომ არის ლამას ქალაქი, იცის რომ არის ქალაქები და ეს არაფერი დომენიკოს არ ნახავს. და მას მოუნდება ეს ყველაფერი ნახოს. Amitom mama aatslis tvleps tvirpas tvleps aatslis samosel pirvels gaqidis da nakhevars meore nakhevari gvegvesia nakhevars miscems domenikos es aris 6000 drahkani da igi tsavida sakhlida igi gauqva gzas და პირველი სადაც იგი აღმოჩნდა ეს გახლავთ ლამას ქალაქი. არანაირ ეჭვს არ იწვევს რომ ლამას ქალაქი ქართული ქალაქია. იმიტომ რომ აქ აშკარად ქართული ვნებები ხვივის შესანიშნავად არ გწელი ლამას ქალაქი მისი მოქეიფეებით, მისი სამეგობრო წრეებით, მისი ქალბატონით, რომელიც მუდმივად თავის ყოფილ მეუღლეს იხსენებს და იხსენებს როგორი იყო ვასკო, როგორი იყო ის, როგორ ყველა რო ამბობდა კი, ის როგორ ამბობდა არას და ასე შემდეგ. ბევრი მაგარი რამ არის ლამას ქალაქში და რაც მთავარია ლამას ქალაქში არის გლახა ქალები, ანუ პროსტიტუტი ქალები და არიან ნამდვილი ქალები. ხო, ნამდვილ ქალსაც გადაეყრება, რაც მთავარია ეს, რა თქმა უნდა, ბოგანო ჰგონიათ, იმიტომ სოფლურადაა ჩაცმული. Და როდესაც ცუდად ექცევიან, იმასაც და ახლა შენც დრახკანი არა მოიღო ჯიბიდან, შენ არა მოიღო დრახკანი ჯიბიდან და ამ კაცს აქვს ეს დრახკანი და რო ჩავა დრახკანების უმეტესობა ჩაფლავს რომელიღაც ხის მახლობლად და ამ ადგილს დაიმახსოვრებს. დანარჩენი დრახკანები ძალიან იულად შეუძლია, დრახკანი არის უზარმაზარი ფული. როდესაც მიდიოდა მეორე გლეხმა მამის ორი მნიშვნელოვანი დაწინაურებული გლეხი ჰყავდა და მეორე გლეხმა კოჭლმა უთხრა დრახკანი დამიტოვედა და უნდა დაგიტოვო რომ დაბრუნდეო. ანუ თუ სადმე გეგულება რომ ერთი დრახკანი აქვს ვიღაცა შენი ვალი, დრახკანი ხელა ფულია და იქ იმ ფულისთვის წახვა. მაგრამ არაფერი არ დატოვა დომენიკომ, იმიტომ რომ იგი ან არაპირებს შინ დაბრუნებას, ან შინ დაბრუნების მოტივი არ უნდა რომ დრახკანი იყოს. შინ დაბრუნების მოტივი შეიძლება უნდა რომ მამამისი და მამამისის სიყვარული იყოს. მაგრამ ეს უზარმაზარი თანხა აქვს, ანუ ის ცხოვრებაში შედის დიდი თანხით. ეს გაუკეთა мама. შედის და დამალან ფულის დიდი ნაწილი, ხოლო სხვა ნაწილით ნელ-ნელა ჩაიცვა, დაიხურა. გლახა ქალები მას არ აინტერესებდა, მაგრამ ნამდვილი ქალები აინტერესებდა და ასეთი ნამდვილი ქალიც, რომელმაც იგი კაცობასში შეიყვანა და აზიარა, ეს აღმოჩნდა ტერესა, კარგი ნამდვილი ქალი. მაგრამ ახალგაზრდა კაცს ყველაფერთან ერთად ეწვია სიყვარულიც და მას შეუყვარდა ზღაპრული ქალი ანა მარია.
მაგრამ აქ არ არის თანასწორობა მათ შორის, კაც ქალი უყვარს სიგიჟემდე და ქალს უყვარს სხვა რამ. Სხვა ვინმე არა, მაგრამ სხვა რამ კი, მუსიკა უყვარს, ის მუსიკის ქალია. ამ შემადგენლობაში ერთი ბიჟიც დაიარება, რომელიც რატომღაც, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდ საშინელებას ჩაიდენს. Რომელმაც რატომღაც იმსხვერპლა სწორედ ანა მარია და მოკლა ფაქტობრივად დომენიკოს გული. დომენიკომ გადაწყვიტა წავიდეს იქ, სადაც მოკლავენ. ლამას ქალაქში მას არ მოკლავენ. ერთადერთი, რაც ლამას ქალაქში უგია, ნელ-ნელა დაახარჯინოს თავისი 6000 დრახკანი, თუმცა ამას ალბათ ერთი ადამიანის სიცოცხლეში ამას ვერ მოახერხებს თუ წაგართმევენ, თორე ამდენს ვერ დახარჯავთ. ძალიან ბევრი ასე. და აი, ჩვენი კაცი მიდის ცუდ ქალაქში, როდესაც ქვია კამორა, და რომელიც აშკარად ატარებს იმ სიტუაციის, ასე ვთქვათ, ასახვას, სადაც იტალიაში კერძოდ სწორედ იმ ქალაქში, სადაც თავი გამოიჩინა და კიდევ გამოიჩანს ჩვენმა ფეხბურთელმა გვარაცხელიამ, რომლის გვარის წარმოთქმა საოცრად სწრაფად ისწავლა მთელმა იტალიამ, იმიტომ რომ ადრე კვარაზე შორს ვერ მიდიოდნენ და ახლა კვარაცხელიამ ძალიან კარგად ამბობენ. ყოველ შემთხვევაში რამდენიმე წამყვანს შევატყვედო, კარგი ნავარჯიშები არიან ამ სფეროში. ხო, აი მაგ ქალაქს ჰქონდა, აქვს და ჰქონდა ყოველთვის მაფია, რომელსაც კამორა ჰქვია. ანუ ეგ მაფიოზული ქალაქი უნდა იყოს, ღამის და სიბნელის და უბედურების ქალაქი, რომელსაც ხელმძღვანელობს გრანდ ხალისიმო პეტანკური, ხვლიკის მოყვარული არსება, რომელსაც და ტანზე აქვს ხვლიკი მოდებული, და რომელიც მართავს ამ საშინელ ადგილს. აი მაგ რომ აღმოჩნდება ჩვენი გმირი, მას აქვს წინასწარი ცოდნა, რომ აი ამ სამყაროში, სადაც სულ ბოროტება, არის ერთადერთი ადამიანი, რომელსაც რო შეხედავ, შეიძლება ყველაზე ბოროტი ჩანდეს, მაგრამ სიყვარულს ემსახურება საიდუმლოდ. ეს საიდუმლო მას გაანდო ალესანდრომ, რომელიც ლამას ქალაქში ცხოვრობს და მოღვაწეობს. ალესანდროს ძმა არის იქ, ცუდ სამყაროში, რომელიც იქნება მეურვე და გადამრჩენელი ჩვენი გმირისა. პირველი რე დღეს უნდა დაღუპულიყო სინამდვილეში დომენიკო, მაგრამ გადარჩა. ერთსა და მეორე ქალაქშიც ღამით ვიღაცა დადის და ერთად ამბობენ, რომ ყველაფერი ღამის 2 საათია და ყველაფერი წესრიგშია, ან კიდევ უკეთესი ღამის 3 საათია და ყველაფერი გენიალურა და საათს აცხადებენ ხოლმე ყოველ თითო საათში, აცხადდება ხოლმე საათი და ამ ვითარებაში გადარჩენა არ ეწერა, იმიტომ რომ ვითარი პოლიტიკური ქალაქია, მაგრამ ვიღაცა დაეხმარა მას. მას არ ესმის, ვინ დაეხმარა, როგორ დაეხმარა, რატომ დაეხმარა, მაგრამ იცის, რომ ვიღაცა მფარველობს მას და ეს ვიღაცა არის ალესანდროს ძმა, მაგრამ აქ რაღაც სახელი ჰქვია, რომელიც ჩვენ არ ვიცით. და დიდხანს არ გვეცოდინება, ეს იყო ნოჩანაშვილის საიდუმლო. მე და ბატონი გურამი თავის დროზე შევხვდით ერთმანეთს საქართველოდან შორს საფრანგეთში და დავმეგობრდით. ვითარებამ დაგვამეგობრა და ძალიან დავახლოვდით. და ის მე შემპირდა, ცუდად რო ვიქნები, მოდი და მოგიყვები, ვინ ვინ არის ჩემს რომანშიო და მე ნამდვილად მივედი, მაგრამ უკვე იმდენად ცუდად იყო, რომ ეს ამოცანა ჩვენ ვერ შევასრულეთ და ეს არის წობი. ეს საიდუმლო უნდა იყოს, საიდუმლო და უნდა იყოს, უნდა არსებობდეს აზრები, რომ აი დუელიო ალბათ არის ის, ჩვენ რო ვიცით და დუელიო შვილი რო ყავს, იქ გაგზავნილი, ეს ალბათ იმას ნიშნავს, რომ რაღაც და ასე შემდეგ. ბევრი რაღაცა შეიძლება ვიფიქროთ, სამწუხაროდ ხო სხვანაირად ვერ მოხდა. ძალიან ბევრი და უცნაური რამ უნდა გადახდეს, მაგრამ ჩვენ ეკონომიკური თვალსაზრისით შევხედოთ. 6000 რომ წაიღო, საზღად 1200-მდე დაუხარჯავს ლამას ქალაქში, გაუფლანგავს ლამას ქალაქში ჩვენს გმირს. და დაახლოებით 4800 აქვს იქ, რომ ჩავიდა. ეს იქიდან ვიცით, რომ გაიჩხრიკა იგი და ყველაფერი დაუთვალეს და
აღმოჩნდა, რომ აქიდან კიდევ საერთოდ ყველაფერს წაართმევდნენ, მაგრამ ხო გითხარით, ეხმარება ვიღაც, კერძოდ ალესანდროს ძმა, მაგრამ ვინა ალესანდროს ძმა ჩვენ არ ვიცით. Da, ეხლა პოლკოვნიკი, რომელიც ასევე, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად კეთილგანეწყომის მიმართ, ამბობს, რომ მას თავისი წილი ეკუთვნის და ეს წილი აღმოჩნდა 1600 დრაჰკანი. Კაი წილები უყვარს სახელმწიფოს, როგორც ხედავთ, 1600 დრაჰკანი ახლა მაგას ეკუთვნის და 4800 უნდა გამოაკეთეს 1600 და აი ის თავდაპირველი თანხის ნახევარზე ოდნავ მეტი უნდა დარჩეს ჩვენს გმირს. მას ყველაფერი საყიდელი აქვს ახლა, იმიტომ რომ ამ ქალაქს თავისი წესები აქვს და ეს საშინელებები არის ვერ გამახცელი, მაგრამ ამის გარდა არსებობს კიდევ ერთი ქალაქი, თავისუფალი ქალაქი, კანუდოსი, რომელსაც ჰყავს ზე ადამიანები და ჩვეულებრივი ადამიანები. ეს არის ადგილი, სადაც ეკონომიკური საოცრება მოქმედებს. მე ვიტყოდი, რომ ზუსტად ეს საოცრება ჩვენ ახლა ვიცით, როგორც რაღაცა ეკონომიკური წერტილები რო იქნება ხოლმე, თავისუფალი ზონები, რომელიც გათავისუფლებული არის სახელმწიფოსგან ბევრი თვალსაზრისით, მათ შორის გადასახადებისგან გათავისუფლება და სხვა. ესეც სპეციალური ეკონომიკური ზონა მართლა შეიქმნა ისტორიაში ბრაზილიის შტატ ბაიაში და მოიძებნა კაცი, ვინც ეს შექმნა. ეს კაცი გაიდეალებულად ჰყავს წარმოდგენილი ტოჩანაშვილს, თუმცა მას მსოფლიო ლიტერატურაში სხვა ასახვაც აქვს. ეს გახლავთ უდიდესი პერუელი მწერლის, თანამედროვეობის უდიდესი მწერლის, მარიო ვარგას ლიოსას ნაწარმოები სამყაროს უკანასკნელი ომი, ან როგორც ქართულ თარგმანში ქვია მას, ბოლო ჟამის ომი. სამყაროს უკანასკნელი ომი, ეს არის ომი ბრაზილიის ხელისუფლებასა და ერთ-ერთი შტატის დაუმორჩილებელ ნაწილს შორის, ესა ბაიას შტატის დაუმორჩილებელი ქალაქი კანუდოსი, სადაც ჩამოყალიბდა მას შემდეგ, რაც რესპუბლიკა გამოცხადდა, ჩამოყალიბდა პროტესტის ფენა. ესენი არიან ყოფილი ბანდიტები, ყოფილი გლეხები, ყოფილი პარიკმახერები, ყოფილი მოდლები და ასე შემდეგ, რომელთაც ხალსიღატაკისგან არ შეუძლიათ სახელმწიფო იჯარის და გადასახადის გადახდა და ისინი ამას არც აპირებენ და არც იხდიან. ასეთი რამ მართლა მოხდა მე-19 საუკუნის ბრაზილიის ცხოვრებაში. ბრაზილიის ხელისუფლება ძალიან სერიოზულად უთანახლოს მიიტანა ეს და ბრაზილიის ხელისუფლების არმიამ ხანგრძლივი ომის შემდეგ, როგორც იქნა ეს აჯანყებულები და დაუმორჩილებლები, დაამარცხა და დაიმორჩილა. თუმცა ბაიას შტატი, როგორც იყო, ისე რჩება დაუმორჩილებელ ადგილად ბრაზილიაში. ბაიას შტატიდან თუ არის ფეხბურთელი, ყველა მიცის, რომ იგი უდისციპლინო იქნება. ბრაზილიაში სიტყვა ბეტანკურზე გული არავის არ ერევა და ხვლიკები არავის არ ახსენდება, ბუნებრივია. პირიქით ითვლება, რომ ეს იყო პასუხისგებლიანი მინისტრი, რომელმაც შეძლო დაუმორჩილებელი და სახელმწიფოსთვის საშიში ადამიანების დამორჩილება. ჩვენს წიგნში სულ სხვანაირად არის. გურამ დოჩანაშვილი ეყნობოდა საბჭოთა კავშირის დროს გამომავალი ჟურნალი, იყო ვაკრუ სვეტა და იქ იყო ბწკინვალე მასალა კანუდოსზე, კანუდუშზე, ბრაზილიურად, პორტუგალიურად თუ თქვათ. კანუდოსზე იყო საინტერესო მასალა, რომელიც გამოიყენა მწერალმა. ამიტომ არის, რომ მსოფლიო ლიტერატურის ორი დიდი ძეგლი სხვადასხვანაირად აღწერს ამ ვითარებას. ჩვენი ძეგლი კონკურენტულ უნარიანია, თუნდაც ისე დიდ ციკლთან, როგორიც არის ბოლო ჟამის ომი. და აი, ყველაფერი ეს გამოიარა დომენიკომ, და აქედან უკვე სულ სხვა ადამიანი ნოლი დრახმით დაბრუნდა სახლში. ნოლი დრახკანით დაბრუნდა სახლში. ეს არის მამაშვილის შეხვედრა ხანგრძლივი განშორების შემდეგ. ეს არის სამოსელი პირველის ყველაზე ღრმა ადგილი, როდესაც ადამიანი გადის სახლიდან, როგორც ყმაწვილი, რომელმაც არაფერი არ იცის, ქალიშვილი გადის, ასე ვთქვათ. არც სექსუალური გამოცდილება აქვს, არც ასე ვთქვათ ფინანსური
ცოდნაქს თავის გატანა მან არ იცის პროფესია და ხელობა მას არ აქვს ასეთი გავიდა დომენიკო მაგრამ იგი მუდმივად გრძნობდა რომ ვიღაცას უყვარდა ეს ვიღაცა რა თქმა უნდა იყო დომინუსი ანუ мама ანუ პატრონი ანუ ჩვენ არასოდეს არ ვართ მარტო როდესაც პავლე მოციქულმა ფაქტობრივად შექმნა ქრისტიანობა მან შექმნა ერთი აზრით. ქრისტიანობა შექმნა ერთმა გრანდიოზულმა აზრმა, რომელიც არავის არ შეუძლებოდა მოსლოდა თავში, პავლე მოციქული, იოანე მახარებელი, რომელიც ერთი სკოლა, ერთი კლასია, ერთი ხალხია, ესენი ერთი მიმართულება, ესენი არიან ქრისტეს ყველაფერზე მაღლადამყენებელი. Ადამიანები, მოსწავლეები, სხვები ამაში ასე კარგად ვერ გაერკვნენ, ამიტომ პავლემ თქვა, მე უფრო მეტი მაქ ქრისტიანობისთვის გაკეთებული, ვიდრე ყველა მოციქულს ერთად აღებულს. Და ეს იყო სიმართლე. Და რა თქვა ასეთი, რა გვასწავლა პავლე მოციქულმა ისეთი, რომელიც მთელმა მოძღვრებებმა ვერ გვასწავლა. პავლე მოციქულმა თქვა, მან არ თქვა, რომ ადრე ასე იყო საჭირო, მაგრამ იგულისხმა რა, რომ ადრე იმისთვის, რომ ღმერთის გული მოგეგო, შენ ამ ღმერთისთვის შესაწირავი უნდა მიგეტანა. Მაგალითად, უნდა დაგეწვათ ლეები, უნდა მიგეცა საუკეთესო ხორცი და უნდა დაგეწვა და ასე შემდეგ. ხოლო ქრისტემ თქვა, მე თქვენგან არაფერი არ მჭირდება. პავლე მოციქულმა გვითხრა, ქრისტე ჩვენგან სხვერპლი არ ჭირდება. მას ჩვენ უყვარვართ სხვერპლის გარეშეც. Ანუ ქრისტე არის ღმერთი, რომელსაც უანგაროდ საჩუქრების გარეშე უყვარვართ ჩვენ, განსხვავებით სხვა ღმერთებისგან. ასევე დომენიკო არის კაცი, რომელიც განურჩევლად იმისა, იმსახურებს, არ იმსახურებს ის, უყვარს მამას. უფალს ჩვენ უყვარვართ ყველაფრის მიუხედავად. გახსოვთ თქვენ შესაბამისი იგავები, მათ შორის იგავი ის ცხვარზე, რომელიც დაიკარგა და 50 ცხვარი მიატოვა პატრონმა და წავიდა იმერთის სანახავად, იმიტომ რომ რაც უფრო დაშორებული ხარ ღმერთს, მით უფრო მეტი სიყვარულით სარგებლობს ადამიანი. რაც უფრო ცოდვილი ვიქნები მე, მით უფრო მეტი სიყვარული მეკუთვნის ჩემი უფლისაგან. ძალიან უცნაური ლოგიკა არის, არაეკონომიკური ლოგიკა არის, რომელიც ქრისტიანობას რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულ უპირატესობას აძლევს. სახელმძღვანელოში წერია, რომ ყველა ენა თანასწორია, ყველა რელიგია თანასწორია, მაგრამ ეს ტყუილია. ეს წერია, იმიტომ რომ პოლიტიკურად კორექტული იყოს. შეიძლება ყველა რასა თანასწორი, მაგას მე ვეთანხმები ბუნებრივად. ყველა ადამიანი თანასწორია, ყველას ერთნაირი უფლებები აქვს. მაგრამ იმის თქმა, რომ ყველა ერთნაირად ნიჭიერია, ყველას ერთნაირი IQ აქვს და ყველა ენა ერთნაირი რაოდენობის სიტყვებს შეიცავს, მე არ შემიძლია თქვა. Არის 20 სიტყვიანი ენები და არის 200,000-იანი სიტყვიანი ენები და ისინი ვერანაირად დანიშნულები ვერ იქნება. არის განვითარებული, განუვითარებელი საზოგადოებები და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც დომენიკო ბრუნდება სახლში მამასთან, იგი ბრუნდება სიმდიდრით. ეს სიმდიდრე არის ის საპასუხო სიყვარული, რომელიც მამამ დაიმსახურა, იმიტომ რომ დომენიკო მუდმივად გრძნობდა, რომ ვიღაცას უყვარდა. იმ მძიმე წუთებში, რომელიც მან ნახა, როცა ანა მარია დაკარგა, იმ წუთებში, რომელიც მან ნახა, როცას კავშირი გაწყვიტა ტერეზასთან, იმ მძიმე გადაწყვეტილების დროს, როცას მან ანა მარიას დაკარგვის შემდეგ სიკვდილი ისურვა და სპეციალურად წავიდა ისეთ ადგილას, სადაც ამ სიკვდილს არავინ არ დაამადლებდა, და იმ უმძიმესი ომისა და ბრძოლის გადატანის შემდეგ, რაც გადაიტანა უზარმაზარი ხალხის დიდი კანდოსელების სამშობლო ქვეყანა, რომელმაც წარმოქმნა ეს ხალხი, ამ ყველაფრის გადატანის შემდეგ ჩვენი პერსონაჟი, ჩვენი დიდი გმირი, რა თქმა უნდა სულიერად გამდიდრებული ჩამოდის მშობლიურ ქალაქში. ეს უკვე სხვა დომენიკოა. ეს არ არის ის გულუბრყვილო ბავშვი, რომელიც წავიდა, ეს გამოცდილი კაცია, მას აქვს სექსუალური გამოცდილება, მას აქვს ეკონომიკური ცოდნა და გამოცდილება, მან ცნობა ისწავლა ადამიანების, მან იცის რა არის კეთილი და ბოროტი, მან იცის განსხვავება
მაგალითად მის სოფელს ლამას კალაქსა გამორასა და კანდოს შორის და მან იცის რა არის სამართლიანობა და როგორ შეიძლება ესა თუ ის ადამიანი სამართლიანობის მიხედვით განსაჯო. დაბრუნება მისი მამასთან ეს არის იმ წრის შეკვრა რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი წრე. Შინ დაბრუნება გახლავთ შინაურობისთვის შანსის მიცემა. ადამიანს შანსი ეძლევა, როდესაც იგი შინ ბრუნდება, იმიტომ იქნება, რომ წასვლა იყო შეცდომა. დაბრუნება სამაგიეროდ არ არის შეცდომა. Და ვერავით არ შემთხვევაში ადამიანი ვერაფერს ვერ მიაღწევს, თუ არ წავიდა. Მე აქ მინდა შეგახსენოთ ის სიტყვები, რომლითაც იხსნება კაცობრიობის უდიდესი რომანი, რომელსაც ჰქვია ძმები კარამაზოვები. ჭეშმარიტად გეტყვით თქვენ, უკეთუ მარცვალი ხორბლის დაეცემა მიწაზე და არ მოკვდება, დარჩება ერთი და თუ კი დაეცემა და მოკვდება, იქნება მრავალი. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ადამიანი არ დაეცა, ცოდვისგან არ გაფუჭდა, არ წახდა, თუ თავიდან ვეხუთოსანია ყველაფერში, მისგან კაცი არ დადგება. ანუ ეს არ არის ბიოგრაფია. ეს არ არის ის, რასაც მისგან ებოდება სამყარო. ამბობს დოსტოევსკი. დოსტოევსკი ამბობს, კაცი დაეცემა. ძე შეცდომილი წავა. მაგრამ იგი დაბრუნდება. რომელები ამბობდნენ, errare humanum est, stultum est in errore perseverare. და ყველამ დაიმახსოვრა პირველი ნაწილი. შეცდომა ადამიანურია. Diah, ადამიან შეიძლება მოუვიდე შეცდომა. Stultum sibriqve aris in errore perseverare. Შეცდომაში გაჯიუტება, აი რა არის ასე ვთქვათ, მცდარი ადამიანის ცხოვრებაში. ამიტომ, როდესაც ბრუნდება დომენიკო, ის აღიარებს იმ შეცდომას, როდესაც ის ვერ ხედავდა მამას. მამისადმი პატივისცემა ჰქონდა, მაგრამ მან არ იცოდა ნამდვილი სიყვარული. ახლა იგი ნამდვილად არის გამშვალული ამ სიყვარულით და ახლა იგი მზადა ახალი სიცოცხლისთვის. 70-იან წლებში დაწერილია შედევრი, ჩვენ გვეუბნებოდა ქართველებს, რომ ახლა იქნებ რამე გვეშველოს კიდეც ჩვენ ძვირფას ქართველებს და იყო ამის იმედი. დღეს ამ რომანის მეორე დაბადების დროა, როდესაც დღესაც იგივე იმედი გვაქვს, რომ ახლა მაინც ვაღიარებთ ჩვენ შეცდომებს და გვეშველება. მე მინდა ამ ხსნაზე და შველაზე საუბრით დავამთავროთ ჩვენი დღევანდელი გამოსვლა. დომენიკო შინ დაბრუნება, ეს არის თითოეული ჩვენგანის დაბრუნება ღირებულებათა სამყაროში და ეს არის ამავე დროს ჩვენი ეკონომიკური საოცრების მოლოდინი, რომ ერთხელაც საქართველო დაიწყებს იმ სიღრმიდან, იმ ორმოდან ამოსვლას, რომელშიც ახლა არა ვართ. ჩვენ სხვა სამყაროში ვცხოვრობთ, ჩვენ სავალე ორმოები აღარ გვაქვს, ჩვენთან მამის ვალებზე შვილი პასუხს არ აგებს და ასე შემდეგ. დაშენ, ჩვენ ძალიან შორს წავედით და მე იმედი მაქვს, რომ როგორც ჩვენი საუბარი და როგორც ეს რომანი, ისეთ კმილად დამთავრდება ჩვენი ისტორიაც ერთჩვენიერ დღეს. Ჩვენ გაცილებით უკეთესი პერსპექტივები გამოგვიჩნდება, მათ შორის ეკონომიკურიც. აი რაზე მინდოდა მესაუბრა დოჩანაშვილის ამ რომანთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ყველას.